კაი ხო, ცოტა ნელა ჭამე კაცო, ვინმე ხო არ მოგდევს არა? მამდე ვერ მარაშვებიან. მე რა ვიცი რა დრო დამეცება სპეცრაზმი. შენ მანამდე რაღაცები ჯამილაგე მიდი, რავი სადმე შეიძლება მამიწიოს ასვლა. ვაიმე კოლა, სად მიდიხარ? თუშეთშია ვარ, ხო? მამა ჩემი ბიძაშვილთანა. მაგრამ მაგასა ცხენის უნაგინები მოპარე ხო და გავამაგდებს იქიდანა. არა, ყიტაანში წავალ ხო, ყიტაანში. მაგრამ მან დაიციან ვარდუასიძე რო ვარ და შეიძლება მცემონ. მოკლედ შენა ჩაალაგე და გამოშდება რამე მანამდინა. ვაიმე. მიხო მეკავს. მიხოა? ხედავ შენა. რა უნდა კაცო თავის ტელეფონით რეკამს? სულ და კარგა სიმთხილე მაგანა რა. აი კაცო ჩუმადა. ალო. ხო მიხო. რა ნუ? მანდა ილია შენი გვარი, ჰა? ხო, აქ არის. ოი. როგორ დატოვეთ კაცო ციხეში მარტოკა, ჰა? დაიცა, ქალო მაგიდრო არ არის ეხლა დამალაპარაკე, კაცო. ხო. აჰა, დელაპარაკე. აი ტაბა. ხო, ალო. საიდან რეკამ ბიჭო? ზაირა რა ორე გავათელავი პოსტიდან და ჩემისა. დააყენე ტელეფონსა. მაიხედე, მამიცემინი ეხლა ყურადღებითა. ხო. მოკლედ. კაცი ვნახეთ. კაცი. თურქეთში გადაყავ ქალები იმაზე, საზაფხულო სამუშაოებზე. ხილი იკრეფა, მარწყვი იკრეფა, მე არის ეგეთები რა. მე რა არის მე ასე ქვია, ნანულას უშოვე სამსახური კაცო. დაიცა ბიჭო, ყურადღებით მაისმინე. შენ ხო იცი მე ჰაერზე არაფერ არ ვალაპარაკობ. ჩაიცვი ხარ მოკლედ ქალი კაბა. მოკოხტავდი რა შენებურათა. მე კიდენა თურქეთში უნდა გადაგაპარო. დოყელა მაყუთია, იო. მიდი მოკოხტავდი. დაიცა კაცო, რა ქალი კაბა ხო არა გირი შენა. რასო ბიჭო, მაიცა? გოგით, მოგერ ვახო, აი კორა არა არ წამოვალ. არ მოდის. წავიდე ჩვენა მაგიზე დაცვატილი. მოიცა კაცო, მოდივარ, მოიცადე. ხო ეგრე. ჩემთან გადმოდი 10 წუთში. არ მოხვალ და ჩვენ გავდივართ წუთი კაცო. კაი ხო. ნანუ ისა რა ქვია, ცხონებული დედა შენი კაბები რო გქონდა ხოლმე, აქა გააქვს? ხო, მერე? ერთასა შაილები. რა კაბები ბიჭო, შენ და ნორმალური ხარ? მაგით რო არ არის ნანულ ეხლა რა, დამიჯერე საქმე საიგერე ჭირდება. შენა, საყურებსაც მათხოვებ. რა საყურეები ბიჭო, სადა მაქვს საყურეები, არ რადის გიყიდია? კაი ხო, კაი რა. ჩამილაგე რაღაცები მიდი რა. მე ცოტა რას უნდა დავაჭირო რო შემოვა? ნელო, შუასე მეთქი რამდენჯერ არის ეს? შუმად, მოდის. მოდის. ახვადა ვაი. 꽝찌 고고 꽝찌미요 꽝찌 고고 꽝찌미. ეგ კაცო ისა რა ქვია, ზემნაში ვართო, მანქანაო, დახვევა გუნგეთიო. 꽝찌 고고 꽝찌미. მოდი კაცო, რაზე დავთაკავა? ზემნაში ვარ კაცო ჩვენა. ცოტა სერიოზულად ამეთქი ვა. ანუ ეგრა შენ ამოღრომა. ჩვენ არასერიოზულები ვარ და შენ კიდე და სერიოზული. ერთი რა არ გიცნობდე მაიცა. ტელეფონი ნომერი გამოგართებები სალამოჭინა. რა ნომერი კაცო, რა ნომერი? ანა შენა გინდა, ანა გოგინა სად არის, ანა მოგინა სად არის, ანა საერთოდ ის მანქანა სად არის, თურქეთი სად არის საერთოდ კაცო, ჰა? თურქეთში არა, მაგრამ აი ირანს დაამშვენებდი შაჰის კაცს, აი მაგვიძედა. გამოგიშეს ციხიდან ბრიყო, გამოგიშეს. მიხო. ანუ აღარ გვიჭერს. არა, გამოგვიჭერს მეთქი, მაგრამ შენ ეგეთი ნიჭიერი ხარ, გაიგე? ეგეთი ნიჭიერი რომ იქნება ისე წაღვიდე, რავი კინოში გადაგიღო ნაშინ როლში. გაქედი შენი. თქვენი გადაობა მაკნია რა კიდე რა. რა მაგარი ვიდეო გამოვიდა ესა. ბიჭო გული ამავი ვარ და წაველი საღამო შეგიდე და გელოდები შამოში შეგენა მეგიბილება. ნამდვილად აღარ გვეძებე. არა, აღარ გიჭერენ, არა. წავალ მაშინა და გამოვიცნი, ჰა. თუ გინდა გეცვას, იმიტომ ძალიან გიხდება. კარგია, თქვენი რა მიგახავე რა. გავიგე თავის აიგზა რა. ვაიმე, მიხო შენ რა გითხარი შენა, კიდე კაი მართლა არ მეძებე თორე ხომ მოკრანდი ჰა, კიდე კაი, მაგრამ ნეტა არავინ არ მიცნობს კაცო სოფელში. მაგრამ ჩემ ფეხე მიცნო მე, რანაირად უნდა მიცნო კაცო ჰა, რანაირად უნდა მიცნო კაცო მე ვერ ავცნობ ჩემ თავს მაგიდე დავატიე. უგეცნებათ ქე ბატონო. რატომ მიმალებით, ჰა? ნისია ხომ არა გაქვთ თქვენ ჩემ განწაღებული? მოგელი შვილო, არა გათო რა ნისია სოფელში ეხლა ჩამოვედი. მოგელიო? მიცნობთ? ხო, გიცნობ მე, უქმრო ბზიას დედა ვარ, ხო. ბიჭო, კაცო, რა შემო შენ უქმრო ბზიას დედაც ხავს? უქმრო რო არის მზია, უდიდო კი არა კაცო. რასასიამოვნოა იქ ქალბატონო ისა. ნორა ძალო, შენ უბრალოდ ნორა დამიძახე. როგორ მესიამოვნად ძალიან ირვიულობდა მზია შენზე. მართლა? რო დაგიჭირესო, ნეტა მე მიხობა გისმოგივრათავ დაჭირინიო. რას ამბობ კაცო, მართლა? ცოტა ზედ მეტი მოგივიდა, მაგრამ დაახლოებით ეგრეა ხო, ეგრე მითხრა რომ გიждდება შენზე ხო. კიდე რას გელაპარაკება ჩემზე მითხარი? შესანიშნავი ბიჭიაო ხო, ხო, ეხლა მეჩხარება წამედი არა მცანია და მე გნახავ ხო, კარგად, ყავი. დედა რა შეუხედავი დედაყოლია უფრო მზიას, ა? მაგრამ გული კი აქვს კაი კაცო. მაგრამ რა კაი რაღაცები გავიგე მზიაზე. რა კაი რაღაცები გავიგე, ა? ვაიმე, რა შარიანია ეგ კოლა, ჰა? ეხლა კიდე იქ ახალ შარში არ გაყოს კაცო თავი. ანა როგორ იმგზავრებს ამ კაბითა, ჰა? ანა ფეხი არ დაებიჯოს კაცო და არ ჩაზვრეს მერე როგორ გადავა საზღვარზე. ვაიმე, ანა კიდეს თუ საზღვარზე გადავიდა რა. იქა კაცო მერე პროსტიტუციაში არ ჩართონ ეგა. მერე იძულებული გახდება რომ სიმართლე უთხრას, რომ ციხიდან არის გამოქცეული კაცო. ანა ბოზობა უნდა დაიწყოს. ვაიმე, ეგა სიმართლის მთქმელი არ არის. ვაიმე, კოლა, არ წასულ ხარ? ბიჭო, მე შენა თურქეთში მგონი ხარ და შენა ჯერ აქა ხარ? რა მოხდა კაცო? რა მოხდა და მიხოს როგორ ეთილები და ის ბოროტებიცა კიდე. ეკაბა საიდან იქნება კაცო კიდე? გამოუშვიათ ციხიდან რა თურმე, გამოუშვიათ, ხო? მე კიდე მეკაიფებოდი, ეკაბა ჩაიძვი და ჩამოდიო. ვაიმე, რა კარგად ამოვფიქრებია მიხოსა. ვაიმე, კოლა, იგრე ხო არავის უნახი ხარ სოფელში, ჰა? ვის უნდა ვენახე, გალო, ვის უნდა ვენახე? ერთი მიხო იყო სახლში და მეორე ერთენა და მარო მიგებდა ტელეფონითა. ვაიმე, ეგ დამპლები ეგენი. ვაიმე, კოლა, ეხლა თუ წამოგჭიმეს Facebook-ზე და იმეორეებში კიდე. გამომდონა რა კიდე ისა, ზაჩეპეგებში იციან მაგარ რაღაცები. მოდი გამახტეინე ეს რაღაცები კაცო, მოდი. დაჯექი ერთი დაჯექი. ჯერა ყავა უნდა მოვადუღო. ყავა რა ჩემ ფეხებად გვინდა? რავი, წავი ჭორაოდ გოგოებმა. გაიგარი ეხლა. ჰა, მეთქი ეხლა. შენა კაცის რაღაცეები რო გაწვია, მაშინ არ მაშინებდა. ეგრე უნდა ჩამაშინო. მოდი გამხადე ქალო ოღონდაც რა ესენი რა. ეიმე, ყვავილო. ემი, შეკინაცვალოს დიდედა შენა, ჩემი პატარა, ჩემი. იგე. რა არის გოგო? ეგა საიდან გამოჩხრიკე? რისი ნაქონია? ესა მიხო საკვანი არის. ისე ხვარებია თურმე, ისე ხვარებია რომ რო აღარ ეტეოდა თურმე, ეგრე ექიდან გამაჰყოფდა თურმე ფეხზე და თვითონ აქანაობდა თავისით. მიყვარებია კი არა და ისა ეტყობა მაგისიანებს არ ჰქონდათ საშუალება ბალღისთვინ კრაოტი ეყინა და მაგიტომა. ნუ ენამწარეობ, მაინც ვერ გამიფუჭებ ხასიათს. დღეს ჩვენი ოჯახის ახალი წევრი მოდის. ჩემი პირველი შვილიშვილი რო ენაცვალო იბებო მაგაი. ენაცვალოს დიდედა, ჩემ პატარა გოგიასა. შენსას მაინც არ იშლი არა, შენსას უბერავ ისე. შენ გააკეთე რასაც აკეთებ, აი სახელი მე მომანდეთ, მე. მე კი გავწმენდა, მაგრამ ხო იცი რომ მაგას რა ამბავიც მახვება, კაცო? კაცები დაიხოცავენ ერთმანეთს და ისევ ჯობია რომ მაგათ გადაწყვიტონ ეგ ამბავი. აი როგორ გადაწყვიტეს შვილო კაცებმა? იმიტომ გადავწყვიტე მე. და მე მერე რო გადაიწყვიტე ვის შეუთანხმე რო? ვისა და დიდ გოგიასა. არა, კარგი არის, კაცო, გარდაცვლილ მეუღლესთან რო კონტაქტს არ ასწყვეტა, მაგრამ ეხლა ცოტა თუ არ დავთმეთ ჩვენა მოყურებთან მოგვიწევს კონტაქტის გაწყვეტა. მერე გაწყვიტე შვილო, ჰა? ვიზე დაგწყდება გული? რომელზე და იმ ბაკურაზე თუ ციალაზე? მე ხალხი რა სიტყვის თორე მე არც ერთზეც არ დამწყდება, გო. კარგი, ეხლა ხო ბევრს ნუ ლაპარაკობ, მიდი დაურეკე ეთოსა, როდის მოვლენ? ალო, ეთო. როგორ არის ისა? აბა? ხო, როდის მოდიხართ აბა დედა? ხო. ეხლა შენ რაც გიყვარს ის კი ვიცი შვილო, მაგრამ აბა მაგაი რა უყვარს? არ იცი ჯერა? ხო, ისე ეგეც მართალია, აბა საიდან გეცოდინება. ეხლა მაგისთვის უკვე გავამზადეთ ფაფა და მულტფილმები. ხო და დანარჩენი კიდე ადგილზე. ხო. საღამომდე მოვლენ. ხო. მიდი ეხლა და ხორციანი კარტოფილი შეწვი. რას ამბობ ხალო? თოთო ბალღი თვი? რა ბალღი გოგო, მე მინდა. დრასტი მოკელ. ო, გამარჯობა გოგიტა. როგორ ახარ? რა მიშა შენ როგორ ახარ? რავი, ბედნიერი ვარ. ჩემ ბიჭ ჩემ ეხუტები დღეს აუ. ო, შეგ ენაცვალე. ბიჭ, ვაი ეგეთი ბედნიერი, იცი რამოდენა ხანია არა ყოფილი. ხო არა? ხო, კაია. ბოლოს ავიყავი ბაკურამა ზოოპარკში რო წამიყვანა. უი, მართლა? დღემდე ჩამესმის ბიჭო იმ კაცის ხმა. გამაადრიეთ ეგ ბალღი ლომის გალიიდანა თორე მადასა კარგავს ცხოველიო. კაია, კაია კი. მაგრამ კიდე რა არ იცი? მეც ბედნიერი ვარ დღეს. ო, მაგარია. მადლობა მოგელ ჩემი ბალღის გამო რომ ბედნიერი ხარ. არა კაცო, არა კაცო, კი კაცო, კი. მაგის გამოც ბედნიერი ვარ, მაგრამ კიდე რატო ვარ ბედნიერი იცი? რატო? დღეს ბიჭო, ძია დედა გამიცანი და უყარები ვარ თურმე. მიხარია. ვისა ბიჭო, მზიას დედასაა? არა ბიჭო, მზიას დედას კი არა, მზიას ყარები ვარ თურმე. დაიცა კაცო. სად გაიცანი რა, ვიდეო თვალითა? ნორაძალო წლებია საბერძნეთში მუშაობს. იცი ბატონი? აგეჩახდა ორბობესთან, ხო? ზია რა ლამაზი გოგოა რა. და ეს ქალი დასგავდა ისე იცი? შეუხედავი იყო ნამეტანი. მაგათ ზია მამას აგავს, ხო? რას ამბობ ბიჭო? ნორაძალო იცი რა ლამაზი ქალი იყო ახალგაზრდობაში. მთელ სოფელს თვალი ეჭირა თურმე მაგაზე და ხო. რას ამბობ კაცო? ო, მამა ჩემი ბაკურაც ახალგაზრდობაში ყვარობდა მაგასა და მე ნორაძალოს აი ქოშით უცემი, აი ქუსლი ურტყას უთავშია ეგრე. უი, რა კაი გეუბნება ქონია ბაკურის? კი, ნამეტანი. ო, მაგარი ქალი იყო მეთქი გეუბნები, მაგრამ რავი რა გითხრა, ეთყობა მუშაობამ დაღალა იქა. დაღალა ხო? ო. დაღალა ალბათ. მოიცო. მიხოს მესიჯია. მეც მიხოს მესიჯი მომივიდა მაგერ. ხო? თან აწერ ზედა ეგ კოლაო. კოლა ნახეთ როგორიაო. მაცედე? აგერ აი ვიდეო და ნახეო კოლაო. ნუ. მოიცო ჩოურთო. ერთი და იგივეა? რა საკავს ბიჭო კოლა. შეხედე ზიას დედა კიდე აგერ არის. დაიცა კაცო, ვინ ზიას დედა კოლა არის ესა ბიჭო. ვინა კაცო ეს კოლა? ხო, რა გჭის ვერ იცანი კაცო. ქალის ფორმაში გადაჩქუნი კოლა არის კაცო. კოლა ბიჭო გაუჩალი ჩამიხომა. კოლა შენი. ეს რა გამიგეთა კოლა მან? მანახე კიდე. აა, ნახე რაც აიქოს ბიჭო. როგორი სასიხარულო ამბავია დღესა. აი აქ სახელის გამო ომი არ გავიგო, თორემა არ ვიცი, სულ ყველას ვიფრენ აქედანა. ხო, შამარგონ რა, ბალხთან ჩახუტება. ენაცვალოს დიდედა მაგასა. ხო და ეგ კონფლიქტი დღეს ძალიან ადვილად დასარიდებელი არის. მერე რა იქნება არ ვიცი, მაგრამ ჯერჯერობით ბაკურასთან ბაკურა იყოს ეგ ბალღი და მიხოსთან კიდენე მიხო. ჩემთვისა ეგა ყოველთვისა გოგია იქნება, პატარა გოგია. შენი ჭირი მე რა აღარ ვიცი რა. შვილი შემეძინა და რა ჰქვია ბალხს დღემდე ვერ გავიგე, მიხოა ბაკურაა თუ გოგიაა. ამ გიჟების გადამკიდე კაცო, როგორ ნერვიულო რომ მარტო გვარის ამარა არ დატოვონ. უი, აქა ხართ მოყრებო. აბა, როგორ ახართ გოგვიებო? რა ვიცი, მოდი ციო დაჯექი. ვემზადებით ბალღის დასახვედრად. ხო, მეც ვემზადებოდი, მაგრამ აბა სულ ტყუილად. ეთომა აქ მოყვანა გადაწყვიტა. ეხლა არას თქვა რომ არ ველოდი. ეგა თავიდანვე გაგაფრთხილეთ ჩვენა. ხო, კი, გამაფრთხილეთ, მაგრამ აი მეგონა რო სცდებოდით, თანაც როგორი წვნიანი გაუკეთე ბალხს. რა დროს წვნიანია, ციო? უიმე, პატარას კი არა, კაცო, გოგიტასა. იცი როგორ უყვარს წვნიანი და ფაფები. ენაცვალოს დედა მაგასა. ხო. ციო. ხო. რაღაცის თქმა გინდა შენა და აქეთ-იქიდან უვლი, აბა რაღაცა გაწუხებს, აბა თქვი, მიდი. ხო, აი მე და ბაკურამა ოთახი მოუწყეთ ესე ბუშტებით. თანაც იცი რამდენი გადავიხადეთ. რა მეძვირია ეგ ჟმოტი ზაურა. ერთი ბუშტი სამი მანეთიო. გაგიგონიათ ეგეთი რამე? აი სამი მანეთი ენანება ბუშტებში და ესა ბალსა საჭმელს, ა? მე არა მშია ეთუ, არა, აი რომ მოვლენ ერთად ავჭამოთ. აჰა. შენ ახლა რამდენჯერ უნდა ვუყურო მაგ ვიდეოს კაცო? არ წაიღე ტვინი? ნახე ბიჭო, ნახე, მოდი აქ რა წაიგავს სკოლა, რა სასაცილოა ქალის ფორმაში. სასაცილო კი იქნებოდა კი. ჩემთვის რომ ეკადები ესეთი მაიმუნობა. ან როგორ გამიბედა კაცო, მაგას იფიქრებდი მე, ა? მაგრამ ისე რას გეტყვი იცი? კი გამიხარდა ის მახიჯი ქალი ყოლა რო აღმოჩნდა, ხო და არა ჩემი სიდედრი. კი. რა შენი სიდედრე? უკვე დაიპლანე არა? ოჯახ მოგელ. რას ქვია ბიჭო დაპლანე? შენ რას გეტყვი იცი? მე რასაც შევიდებ გულში ხო, ყველაფერს ავასრულებ იცოდე, კაროჩი აბა? რასა გავდაბიო. რა ზიგნიჯერ ბიჭო, რა გაცინებს კაცო, რა? რა გაცინებთ? შენ რას გეტყვი იცი? რომ დაგახება ხა იმ კაბებს თავზე, მერე გაიგებ რას ვიკრიჭებით ჩვენ აქ. რა უნდა ბიჭო ამას? რაც აი გამდი ბიჭო იმ კაბაში, ა? ოხ მიხო, რა გიზამიცი რო არა, ნერვები მაქვს მოშლილი რა. ბიჭო, Facebook-ზე ხო არ დადებდა? არა ბიჭო, რა Facebook-ზე პირადში ჩამოყვა. ერთი მე შემეკითხე, ნერვები მაქვს თუ არა მაქვს მოშლილი. ერთი ვიცოდი მაქვს Facebook-ებში დადება თუ არ გამოგაჭენო ცხენივით, ხო? კარგი რა ჩემი კაცო, საკანში ბიჭო, რანაირად დამტოვეს მარტო, ა? უყური ამას შენ! შენ არ ეკავი რომ დაიგინე ასენოქენი ვინც გამაღვიძოსო? ხო და ჩვენ რომ გამოვედით კი არ მიგატოვეთ. იმ ბადლაკს უთხარით ჩვენ რომ ყველა გააღვიძეთ ხო? აბა მე რა ჩემი მეგები ვიცოდი კაცო, როგორ გამიჩალიჩა ბიჭო მიხომ, აი მაგას თუ არ გაუჩალიჩო აგერ მაგამ თქვენ რა. რა უნდა გაუჩალიჩო ბიჭო შენ? რა უნდა გაუჩალიჩო და ისა ქალის ყმით დაურეკამ. მაროს დაურეკამ ქალის ყმით, ხო? და მე ვეტყვი რომ მიხოს საყვარელი ვარ მე, ხო? იცი რა მაინტერესებს იცი? როგორ ახერხებ ამ ქალის ენით ლაპარაკ შენ, ა? რა ვიცი რა. გაჩმენა! კაი ხო ბიჭო, რა იყო ბიჭო? ეგ კი არა, იცი რა მაინტერესებს. ბოლო-ბოლო გაიყვა ვინ გამოგვიშვა, ჰა? მოვაგე ვახო და გაიყვება ვინ გამოგვიშვა. ო და მანამდე დაუსწრებლად არ ვაგეგზელოთ ის კეთილი კაცი კაცო, ჰა? და არის ეს კები მეტი მე ვკისრულობ. ვინ შენი ნაკისრი არ გაიშვა მალე, შენი ნაკისრი. შენ კი არა და ეს უნდა კისრულობდეს აგე რა, ბიჭი შეეძინა. ო, მაგრამ ეს ელოდება ბატონო მიხოს პურმარის, აბა? დახარებიდი ბიჭო შენა. ჩაყარე და ვიკისრებ რა. იკისრე? ო. რა საკავდი ბიჭო? კაცი მეტი იქალი შენ რა კაცო. მოკლეთა, ბიჭის მამა არის გოგიტა და ის გოგიტა როგორც გადაწყვეტა, ზუსტად ეგრე იქნება. მორჩა და გათავდა. მე აღარ შემიძლია ამ ერთი და იგივეს ლაპარაკი, კაცო, ამოვიდა ხელში, გავგიშდი ქალი. ნეტა შენთვის რა მნიშვნელობა, რა ერქმება? ყურში მაინც არ გესმის და დამპალი შენ თვითონ ახარ. აი ელაპარაკე ახლა ამას, აბა. პირველი შვილია, თანაც ბიჭია. ამიტომ მამის მხარემ უნდა დაარქვას სახელი. მორჩა და გათავდა. და ეგ საიდან გამოიტანე? კონსტიტუციაში წერია? მე ვინ არის კონსტანტინი? ჰა? ბაღი დედამ გააჩინა. ჰა. და სახელსაც დედის მხარე დაარქმევს. ამიტომ მაგას ერქმება მიხო. გაიგე ეხლა? გაქით ეხლა ნუ დახოცავთ ერთმანეთსა. მაგ ბალსა დაერქმება სახელათა გოგია. პასპორტში. თქვენ გინდა მიხო დაუძახეთ და გინდა კიდე ბაკურა. ო. იცი? ეთო ერეკას. ო, ეთო. მაიხედე დედა. აბა? გოგიტა თურმე შამოში გდია და ქეიფობს. თორალი არ დავინახო ეგა, თორე აი აქედან პირდაპირ იტალიაში წავალ და ბალხსაც ჩეზარეს დავარქმევ. მე ჩეზარე რაღაც უნდა დაარქვა, გო? ან იტალიაში რაც უნდა წახვიდე, სულ ნუ გავაგიჟე ეხლა რა. ვინმე ჩეზარე ვინ არის, კაცო? მალდვინის მამა, მომეცი აქა ტელეფონი. შვილო, ეთო. გაიგე შენა, აი ახლავე გადავალ მე შამოში და გამოფხიზლებულსა, ნაცემსა და მერე გამოკოხტავებულსა მოგვრი შენ ქმარსა. შენ არი ნერვიულობებო გენაცვალოს ხო? ხო. კარგი ბებო, კარგი, შენი იმედი მაქვს. ხო, ჩემი იმედი გქონდეს, არი ნერვიულო შვილო ეხლავე. მარო, მიდი გამამიტან ეხლა შამოში უნდა წავიდე. აი ისა. თუმცა არ გინდა ისედაც ვეყოფი. წავედი მე ეხლა. სად მიდიხარ ეთერ? სად მივდივარ და შენი შვილი უნდა შავაბრუნო ციხეში. აი იქ მივდივარ. მე რა კარგია. როგორ მიყვარს ჩაშუშული. აბა ჰე ბიჭებო, პირველი ახლა მე უნდა მათგეწონოთ ყოლა ხო იცი, ა? მე რო არ ვიქნები ზუსტად ვიცი, აღარი გამოქცეული ვარ. ყოლა, შენ რას გეტყვი იცი? იმაზე უტვინოთ ახლა ნუ მოიქცევი, ვიდრე დასაშვები არ არის, გამიგე? ბიჭო, ბიჭი შეეძინა და არ უნდა მათგეძელოთ, ა? ვაი, შენ რა გითხარ? დასხიბილი ბიჭო. მაიტა რა, მე არ დამისხათ ბიჭებო რა. ეს აბიჯო ვინ არის? შენ? შენ აბიჯო ხელიდან დატაცე და ჯიგასა და შენი ნახი ვერ დავლებო. ბიჭო, ბიჭი შეგეძინა, ბიჭი შემამაწაღო და რას ქვია ბიჭო, არ დაგისხება, მეც სიჭი იქა. მაიტა რა, ეგრე ხო არ მივალე თუნასთან არა, სამშობიაროში კაცო. ბიჭო, ახლა რამისანა უტვინო რა ხარ? ერთი ჩიკა როდის იყო კაცათრობდა? მილი დაკარი ერთი თო კაცი ხარ? მოგე, არათრობს, მაგრამ სუნი ხო ამივა კაცო. ბიჭო, სუნი რომ მაგივა, ეგერა მაგ პიტლის ჟუაჩკები მაგ და მოგიდე ხელი და დაგეშე და წადი. მიდი ხო, მიდი ბიჭო. მიდი. კარგი ხო, მიდი აბას თქვი. მე ვიტყვი ხო. მოდი აბა შენ ბიჭს გაუმარჯოს. ბიჭო, რა დააქვი შენ ბიჭს და? რა მნიშვნელობა აქვს მაგასა? ჯერ ჩემი ბიჭი დაუძახოთ და გაირკვევა მანამდე, ხო? რა საუბრობ ბიჭო? შენ სახელი კიდე არ მოგიფიქრებიათ კაცო? სახელების მეტი რა არის? გონია აგერა. მიყოსა მიყო უნდაო, ბაკურასა ბაკურა და მე კიდე დიეგო. რა ბიჭო? დიეგო ვინ იყო დიეგო? მარადონა ბიჭო. შენ რა მითხარი იცი? ეთუნას რა უნდა ეთუნას? ეთუნასა ისა რა ქვიან იმასა ჩეზარე, ხო? რე ჩეზარი ვინ არის ჩეზარი? ჩეზარე ისა რავი ალბათ მალდინის საპატიოცემულოთა. მე მგონი ვერა ხო მე მგონი კარგა. ყოლა ხო არ არის კარგად სამშობლო და დაკარიბენი ერთი. აბა გაგვიმარჯოს. მე ხი კიდე გეცეთ სამივესა. გოგიტასა უფრო გრძელი და მძიმე. ხო. შეახერო შენა, სმის დროა ეხლა, ჰა? გოგო გელოდება იქა სამშობიაროში, როდის წამიყვანსო და შენ აქ არყებს ურახუნებს, შეოხერო შენა, ჰა? კარგი რა, ეთერა ბაბო, რა ინახე რა. ო. ეხლა წავა ეთრიაშინა, მიდი. ხო, მოდივარ. გადი, ხო, გადი. ხო, მოდივარ, კაცო, ვინ არის ეს? თქვენ ლოთებო, თქვენ ამოწყდით, ჰა? რა კარგი ენა აქ ამ ხალხს, რა კარგი თაფლი. ო, გადასალები. რას უძებს ეს მიხო ან რას უძებს თუ არ ვინ არის ეს ავქაჩი? გაგვიმარჯოს. კარგი რა, რა დაგიშავე, კაცო, ბიჭის მამა ვარ ბოლო-ბოლო, რა მტერი ხო არა ვარ. აი მე იმ ლოთებთან იჯექი შვილო და სვამდი. მეტი რა უნდა დეგეშავებინა? მერე რა, კაცო, მერე რა, ბალღი ხო უნდა მეტყე გძელებინა, ეთე რა ბაბო, რა იქ რა გჭირს რა. ეთო და ბალღი იქა სამშობიაროში გელოდება. შენ კიდე არ ყითას ყდები, შეოხელო. კარგი რა, კარგი, კაცო, კარგი. ეთუნა რომ დაიბადა, მიხომა ხო დალია რა. ვაი მე რა მიხოს მსგავსები, შენ შობელ ძაღლო შენა. ის არ გეყოფა ბაკურას რო გეხა რა. ისე მაინც არჩევანი არა გაქვს, შეუბედურო შენა სახელისა არ იყოს. მიხო გინდა ბაკურა. ერთი შეწვი მეორე მოხარშე. გასი ახლა დროზე. კარგი, კაცო, კარგი, ვინ არ ყოფილა ესა, როგორ მიწკაპუნებს კოჭები. შეოხერო შენა. ჰა, რა ხდება, ჰა? აბა, როგორია საქმე? აი მე, ჩემ ნახონია. აი ყანეს პატრონი ხო? არა, კაცო, არა, ჯერ არ მოსულა, აი, მოვლესაც რა. აი მიხო, შეგენაცანე, პატრა მიხო, მალე მოა, მალე. მალე მოიყვანენ პატარა ბაკურასა. რა ბაკურა, ქარო, ვინ ჩემი კოკნოზინაა? ბაკურა არა, ისა კიდე ყვაყურა. კაცო, დაიცა, კაცო, პატარა მიხო და დიდი ბაკურაო, ეგრე უნდოდა რომ ეთქვა და ეგრე გამოვიდა ბოლო. რა უთხარი? ო, შაეშლებოდა. ო, შაეშლებოდა და მაგასაც ავნახავდი. რა არის ესა, ვერ გავიგე. ჰა? ეს სასაკრე რომ იდევს აქა. პატრონი ხო უნდა გაიყვანონ, გაშონე რაღაცეები აუნიშნოთ, ბალღი პატარა გვარი გაგზელებელი. დაიცა, კაცო, რა რაც უფრო უნდა გავშალო. ახალშობილში როგორ შეიძლება რამე ვირუსი არ მაიტანო ვინმე. ხო, აი მართალია. მიხო, გადადი ბაკურასთან და იქ დალი. ხო, თანაც იცი რა გემრიელი მაკარონის სუპი დაუტოვე ბაკურასა, გემრიელად მირთვი. ბაკურა და მაკარონის სუპი მინაშაასი ბაკურაი მაკარონიანი სუპი კაცო. რა შემეღებასი და ბარღოლოდები აქა ჩემი პატრა მიხო უნდა მოიდე. ხო, გადადი მიხო ბაკურასთან სახლში იქნება. რაც პლასტიკური ოპერაცია გაიკეთე, უფრო დაყრდა აი ჩემი გადაგრეული ისა. სად არიან კაცო აქამდე, ვერ გავიგე, ჰა? გაშალე მეთქი სულ რა ნუ გააჭირე საქმე, იგრე ცარიელი იმის ვერ დავხვდები ბავშვს. დაიცა, კაცო, ნუ ავარდები ხოლმე. იგე, მოვიდრე და გავშლი ოჯახურ სადილს. ოღონდ მოგელებისა და კოლების გარეშე. ხო, აი ეგრე, რა დროს კოკა-კოლა პატარა ბალღისთვინა როგორ შეიძლება? მე თუ აი აი არ დაესგავსა ის ბალღი და რაც კიდე ის მითხარი, ჰა. სად არიან აქამდე ერთი ჩაუკოცნო კრამტები ბალღსა. უი, მიდი აი ეგრე. ვაიმე შეგენაცვალე ვაიმე გოგი შენ ჩადავწარ მე გოგია გამოხოხილი მე ვარ რასა ხარო მე გადავიბარე დაიცა იხმეთო დაიფარა მამი როგორი საუნვაშია და მაი აი დავიყვან კეთია რა კარგით ეხლა უნდა გამოუცვალო დედა ხო გამიმზადე პლედი და რაღაცა მე არა დედა წამოდი გოგინა მოდი ნელა მამა გენაცვალო შენა დაგინა ქარო ჰა ვირუსებია შენ არ შემოღვიდე შიგა ბალს არაფერი გადაიდო პაპი შეგენაცვალე პაპი. ეხლა უნდა ნახო პაპა ეკრანტები ეგენა ვიდი ამაითო დავითვლი 1 2 და 3 რა არის უ? რა არის გამაგებინე სად წავიდა ბალღის კრანტი ჰა? ვაიმე გეფიცებით ხალხო დილით ჰქონდა. თქვენი დედა კი თქვენი აჰა. აი მე ეტყობა რომ ერიათ და გოგო გამოგვატანე. რა სამო ჰა? რაერიათ? ბალღი მომიყვანეთ აქა ჩემი მიხო თორე დაგხოცავს უყენასა. იყოს ესა მშვენიერი გოგოა იყო. მაშორეთ ესა თორე გაუხეთქე თავი ამასა. მოდი დედი რა, მოდი აი დაჭიქ, მოდი. ლუიზას რძალთან იქნება ჩემი შვილი. მაგ დღესა მარტო ორმა ვიმშობიარეთ. იმას გოგო ეყოლა, მე კიდელა ბიჭი. როგორ არის შობადობა დაწეული? ორი მამაცი. ეთო არი ნერვიულო მოიყვანს გოგიტა. მოდი ქალო იკითხა. ვაიმე. სად არის ნეტა? რა იყო შეინა? სად არის მეთქი აქამდე გოგიტა? მიხო და მარო. მარე მოიყვანონ ეს ჩემი პატარა გოგია, რომ ჩავიხუტო დიდე და ენაცვალოს მაგას. დედა, მომესმა ამან თუ ბავშვს გოგია დაუძახ. მოდი აქა. ბიჭო, ეხლა წახვალ. ჩემ ბიჭმა იყვან. მე კიდე შენ გოგო იმოგცემ, გაიგე? ზია, შენ გეჩხდება ეს შებაჩო.